Bonjour. Bonjour, chers journalistes. C'est un plaisir pour moi d'être ici aujourd'hui, alors que nous complétons nos travaux à la session plénière. Encore une fois, je tiens à remercier la section georgienne et plus particulièrement le président de la section de l'APF en Géorgie, mon cher collègue David, pour l'accueil chaleureux. C'était des travaux depuis quelques jours qui ont été fructueux, mais aussi la valeur de l'APF. Je le rappelle, c'est la première fois qu'on se rencontre dans un pays où la langue officielle n'est pas le français et où n'est pas une langue utilisée au Parlement. Mais ceci étant dit, c'est quand même, on voit les valeurs que la francophonie peut apporter à des amis comme la Géorgie. Et je le sais que la Géorgie et plus spécifiquement la France ont quand même des liens importants qui datent depuis des décennies et des siècles. Juste pour la traduction, okay. D'accord? უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს, მინდა მადლობა გადაუხადო ქართული დელეგაციის ხელმძღვანელს, ჩემს მეგობარს ბატონ დავით სოლღულაშვილს, ასეთი თბილი, გულთბილი მიღებისათვის ჩვენი სამუშაოები, ჩვენი სხდომა და ჩვენი სამუშაოები უკვე რამდენიმე დღე მიმდინარეობდა და მინდა აღნიშნო აუცილებლად, რომ ეს არის პირველი ღონისძიება ჩვენი ორგანიზაციისა, ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეისა, რომელიც გაიმართა ქვეყანაში, სადაც ფრანგული არ არის არც საპარლამენტო ენა და არ არის ასევე არც ოფიციალური ენა და მინდა გითხრათ რომ ეს იყო ძალიან ღირებული, ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა და მინდა ასევე გესაუბროთ იმ მნიშვნელობაზე, თუ რამდენად ღირებულია ვთქვათ ის, რაც ხდებოდა დღეს საქართველოში მთლიანად ფრანკოფონული სივრცისათვის და შემიძლია ვთქვა, რომ აი ამ ღონისძიებამ შეიძლება დამატებითი ღირებულება მისცეს იმ ურთიერთობებს, რომლებიც არსებობს ჩვენსა და ფრანკოფონულ სამყაროს შორის. Et pour terminer, pour ma part, je tiens à remettre et à donner encore mon appui à la Géorgie et à la valeur de la diplomatie parlementaire. Et je crois que c'est ça que l'APF amène, l'échange entre les parlementaires et l'échange entre les différentes cultures dont j'ai eu la chance d'avoir, à cause de David, à cause de goûter à la culture georgienne. J'aime la cuisine, ça c'est mon chose personnelle. Et je tiens encore une fois à remercier la section georgienne pour l'accueil chaleureux. Je me sens chez nous ici. და ბოლოს და მეც თავს აღარ შეგაწყენთ, მინდა კიდევ ერთხელ ჩემი მხარდაჭერა გამოუცხადო საქართველოს, მინდა საქართველოს პარლამენტს გამოუცხადო ჩემი მხარდაჭერა და კიდევ ერთხელ აღვნიშნო თუ რაოდენ მნიშვნელოვანია საპარლამენტო დიპლომატია, რაოდენ მნიშვნელოვანია აზრთა გაცვლა გამოცდა და კულტურათა დიალოგი. მე ძალიან ბევრი რამე გავიგე საქართველოს შესახებ, განსაკუთრებით პირადად მე სამზარეულო მომეწონა და გისურვებთ კიდევ მომავალში წარმატებებს და კიდევ სიამოვნებით დავბრუნდებით აქ. À tous, merci, toujours aussi bienveillant, prévenant. David, il est toujours là pour tout. Tout marche bien. Vous pouvez traduire ça. Je faisais un compliment à David. Voilà. Voilà, mais au-delà du compliment, ce qui était important pour nous, et je pense que de mon point de vue, la Géorgie et le Parlement de Géorgie avaient raison d'organiser cette grande conférence internationale. D'abord parce que l'Assemblée parlementaire de la francophonie a une façon de penser très ouverte sur les autres, très respectueux des points de vue des autres et très bienveillant. Ça, c'est notre ADN. მინდა გითხრათ, რომ კათინაურებს მიღმა, რომელიც ნამდვილად ეკუთვნის ქართულ მხარეს, მინდა გითხრათ, თუ რამდენად კარგი იყო ის, რომ ეს ღონისძიება ჩატარდა საქართველოში და ეს ღონისძიება მოაწყო სწორედ საქართველოს პარლამენტმა, ღირსეულად ჩატარდა ყველაფერი და მინდა გითხრათ, რომ ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეა ეს არის ძალიან ღია ორგანიზაცია, სადაც გვაქვს ღია დამოკიდებულება და გულწრფელი დამოკიდებულება ყველას მიმართ. Voilà, donc pour dire qu'on est un bon partenaire en réalité pour la Géorgie. Et la deuxième raison, c'est que vous avez de votre histoire et par la géographie aussi de votre pays, un nombre important d'acteurs dans le monde ne vous connaissent pas bien. მინდა აღვნიშნო, რომ ეს საქართველოს პარლამენტი არის ნამდვილად კარგი პარტნიორი, საქართველოს ჩვენთვის არის ნამდვილად კარგი პარტნიორი და გამომდინარე აი ამ გეოგრაფიული მდებარეობიდან საქართველოში ძალიან ბევრი აქტორები მსოფლიოში საქართველოს სამწუხაროდ არ იცნობენ. Voilà, et comme l'a dit le président de l'APF, on se sent chez nous, très proche. Il y a beaucoup de choses qui marchent très très bien.
mieux que chez nous. Par exemple, là, nous sommes 3 hommes. En face, il y a que des femmes qui exercent leur métier. Voilà. Vous voulez créer une société en Géorgie, vous l'avez dans la journée. En France, pour créer une société, ça prend du temps. Pour acheter une maison, par exemple, j'ai compris qu'il fallait 48 heures en Géorgie. En France, il faut 3 mois. Donc voilà, il y a beaucoup de choses sur lesquelles, j'imagine que ce n'est pas tout encore de votre pays, mais il y a beaucoup d'éléments sur lesquels vous avez à proposer, à montrer des choses qui marchent bien et auxquelles vous pouvez contribuer dans l'intérêt général. Moi, je suis sûr que si les Français venaient ici, ils auraient beaucoup de choses à apprendre et à copier. Et donc, de ce point de vue du rapprochement entre la Géorgie et les pays de la francophonie, je pense que c'est quelque chose qui est absolument essentiel, et pour la francophonie, et pour la Géorgie. Vous aviez ici une vingtaine de délégations de pays d'Afrique, dont la plupart n'étaient jamais venus en Géorgie. Donc dans le rapprochement des peuples, mais aussi, et c'est ça mon point, pardon, je suis un peu long pour vous, mais je termine, c'est ça mon point, c'est aussi pour des questions géopolitiques, et pour des raisons amicales, relationnelles, mais géopolitiques. C'est très, très important, je pense, pour la Géorgie d'avoir fait cet événement. Et pour moi, c'est une réussite de ce point de vue-là aussi. კი ბატონო. როგორც უკვე აღნიშნა საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარემ, აქ თავს გრძნობთ ისე, როგორც საკუთარ სახლში და გარდა ამისა, ბევრ საკითხზე, როგორც უკვე მივხვდი, საქართველოში გაცილებით უფრო წინ არიან, ვიდრე საფრანგეთში. აი აქ 3 კაცი ჩვენ მდგევართ პრეზიდიუმში და დანარჩენი ამდენი ქალები არიან წარმოდგენილები, რომლებიც თავიანთ სამუშაოს ასრულებენ და გენდერის კუთხით ეს ძალიან მნიშვნელოვანი და წინგადადგმული ნაბიჯია. გარდა ამისა, როგორც გავიგე, საქართველოში დაახლოებით 48 საათში არის შესაძლებელი რაღაცა ქონების ყიდვა, ბინის ყიდვა, მაშინ როდესაც ეს ადმინისტრაციული ნაბიჯები საფრანგეთში ძალიან იწელება ხოლმე და ზოგჯერ დაახლოებით 3 თვე არის საჭირო. ანუ გამომდინარე აქედან რატო აღნიშნე ეს ყველაფერი? ბევრი რამის სწავლა თქვენგან შეგვიძლია, თქვენ ბევრი რამე შეგიძლიათ შესთავაზოთ ევროპას, თქვენი წვლილი შეიტანოთ და ჩვენც ბევრ რამეს ვისწავლით საქართველოსგან. ეს კიდევ ერთხელ აღნიშნავ იმ მნიშვნელობას, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი იყო როგორც საქართველოსთვის, ასევე ჩვენთვის ამ ღონისძიების საქართველოში ჩატარება. დაახლოებით 20-მდე დელეგაცია იყო ჩამოსული და ამ დელეგაციის დელეგატების უმრავლესობა საქართველოში პირველად იმყოფებოდა და გარდა ამისა, აი ამ შეხვედრის დროს ნამდვილად ჰქონდათ ადამიანებს საშუალება ერთმანეთთან დაახლოებულიყვნენ, ხალხთა დაახლოებას შეუწყო ამ შეხვედრამ ხელი და როგორც გეოპოლიტიკური, ასევე მეგობრული თვალსაზრისით ეს შეხვედრა ნამდვილად ძალიან ძვირფასი იყო. განსაკუთრებით მინდა გაუსვა, რომ გეოპოლიტიკური თვალსაზრისით ეს შეხვედრა იყო ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა, გავაგრძელებ პაშიმე თქვენის ნებართვით. რა თქმა უნდა, დავიწყებ მადლობით ბატონ ფრანსის, ბატონ ბრუნოს იმისთვის, რომ აქ საქართველოში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ტარდება და როგორც მათ აღნიშნეს, ფაქტობრივად ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც არაძერ ქვეყანაში, ფრანკოფონიის არაძერ ქვეყანაში ხდება მსგავსი ღონისძიების ჩატარება, რაც თავისთავად ცხადი არის, ხას უსვავს კიდევ ერთხელ საერთაშორისო მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნის მიმართ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ერთადერთს რა კორექტირებას შევიდა თარგმანში 42 ქვეყნის დელეგაცია იყო წარმოდგენილი, რაც ესეც აგრეთვე მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი მაღალი ინტერესი გამოიხადება უფრო სწორედ და ერთ-ერთი მაღალი დასწრება იყო ჩვენ ქვეყანაში ამ საპარლამენტო ასამბლეაზე. ორი მნიშვნელოვანი ამბავი მოხდა ჩვენთვის, საქართველოსთვის, რასაც აუცილებლად ხაზს გაუსვამდი. ეს არის პირველ რიგში საქართველოს როგორც ასოცირებულ წევრად არჩევა და რა თქმა უნდა, მადლობა მინდა გადავუხადო თითოეულ დელეგატს და თითოეულ დელეგაციას, რომელიც მონაწილეობდა ამ მხარდაჭერაში და რა თქმა უნდა, ისე ბატონ ფრანსის და ბატონ ბრუნოს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის. ფაქტობრივად ახალ ეტაპზე გადავიდა საქართველო ფრანკოფონიის ქვეყნებთან ურთიერთობაში და ეს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ხაზს უსვავს ჩვენს მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნის მიმართ. Voilà, justement, je voudrais commencer par mes remerciements. Je voudrais remercier Bruno, je voudrais remercier Francis de leur contribution, de leur visite en Géorgie. C'était vraiment une manifestation très importante et comme on a signalé, c'était la première fois qu'un pays non membre
de l'APF où le français n'est pas une langue officielle. C'est dans ces pays qu'on a organisé cette réunion. Et merci beaucoup pour l'importance et le soutien que vous aviez apporté à cette manifestation. Effectivement, voilà, juste une petite rectification, c'était 42 délégations qui sont arrivées en Géorgie. Je voudrais remercier chaque membre de la délégation. Vraiment, il y avait beaucoup de personnes qui sont arrivées, beaucoup de délégués qui sont arrivés en Géorgie. Et deux faits importants que je voudrais également signaler, c'est que la Géorgie a changé son statut au sein de l'association et c'est vraiment une décision vraiment très importante. La Géorgie est devenue un membre associé de cette organisation et ça va justement devenir un autre élément, ça va devenir justement une nouvelle impulsion pour le renforcement de nos relations. ასე მეორე ამბავს ვიტყვი, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის რეზოლუციის მიღება, რომელიც ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეამ მიიღოს საქართველოსთან მიმართებით. ეს გახლავთ რამდენიმე მნიშვნელოვანი პუნქტისგან შემდგარი რეზოლუცია. პირველ რიგში ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეა მხარს უჭერს ქვეყნის ტერიტორიულ თლიანობას და სუვერენიტეტს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის, იმიტომ რომ ფაქტობრივად აქ არის ძალიან ბევრი ქვეყანა წარმოდგენილი, რომელთაც დიპლომატიური არხებით ცდომა საკმაოდ შეზღუდული არის და ამიტომ მათი მხარდაჭერა არ აღიარების პოლიტიკაში ძალიან მნიშვნელოვანი არის. აგრეთვე მეორე რაც მნიშვნელოვანი იყო ამ რეზოლუციაში აღნიშნული, ეს არის რომ საპარლამენტო ასამბლეა მიესალმება მშვიდობიანი გზით ამ კონფლიქტის მოგვარებას და მესამე რაც აგრეთვე არანაკლებ მნიშვნელოვანი არის, ეს არის მოუწოდებენ რუსეთს 2008 წლის შეთანხმების შესრულებისკენ და შესაბამისად ჯამში ამ შინაარსის მქონე რეზოლუციის მიღება მაშინ, როდესაც ასეთი წარმომადგენლობითად არის წარმოდგენილი ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეა და ამდენი დელეგაცია არის ჩამოსული და ჯამში 91 წევრის მხარდაჭერას აღვითქვამს, ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვიდა აღნიშნო და მადლობა მინდა გადავხადო ისევ ჩვენი ქვეყნის და ჩვენს ძალიან კარგ მეგობრებს ბატონ ფრანსის, ბატონ ბრუნოს და თითოეულ დელეგაციას, რომელიც რა თქმა უნდა ამ რეზოლუციის მიღებაში assez activrement iquen chartulebe. Voilà, un autre élément que je voudrais également signaler, c'est justement l'adoption de la résolution concernant la Géorgie. Et cette résolution comporte plusieurs points très importants. Le premier point, c'est que l'APF soutient l'intégrité territoriale et la souveraineté de la Géorgie. Et c'est vraiment un élément très précieux pour nous. Vous savez, il y avait beaucoup de pays ici présents avec lesquels nous n'avons pas de canaux diplomatiques. Et c'est très difficile de les atteindre par les canaux diplomatiques. Et de cette fait, leur soutien dans la politique de la non-reconnaissance des territoires occupés est vraiment très important. En plus, dans cette résolution, on parle de l'importance de la résolution du conflit par la voie pacifique, uniquement par la voie pacifique, et on appelle également la Géorgie à revenir à un accord qui a été signé en 2008. Donc, ce fait est vraiment très important parce que 91 pays ont soutenu justement cette résolution. Je voudrais encore une fois remercier mes amis Bruno et Francis pour l'adoption et pour la présentation et pour l'adoption de cette déclaration. რომ შევაჯამოთ 5 დღიანი სამუშაო ძალიან მოკლედ, ვიტყვი რომ რა მოხდა საქართველოსთვის, ვიტყვი რომ პირველი საქართველო გახდა ასოცირებული წევრი, ჩამოსული იყო ერთ-ერთი დიდი რაოდენობის დელეგაციები, დამსწრე დელეგაციები, რაც თავისთავად ცხადია მხარდაჭერას განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის მიმართ. ფრანკოფონიის ევროპული ქვეყნები, რა თქმა უნდა, ამ ფორმატში მხარს გვიჭერენ და მიესალმებიან, რა თქმა უნდა, და თავის მხრივ მხარს უჭერენ ჩვენი ევროპულ ინტეგრაციას და შესაბამისად ასოცირების და შესაბამისად კანდიდატის სტატუსზე მათი მხარდაჭერა ფრანკოფონიის კუთხით არის უზრუნველყოფილი. მეორე მხრივ, რასაც აუცილებლად ვიტყვი, რომ ჯამში ფრანკოფონიული ქვეყნები მხარს უჭერენ საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას და აუცილებლად ამ ყველაფერს შევაჯამებდი იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა გადავიდა შემდეგ ეტაპზე ფრანკოფონიის ქვეყნებთან ურთიერთობაში და კანდიდატის ასოცირებული წევრის სტატუსიც მოგვანიჭეს, რაც უფრო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ფრანკოფონულ ქვეყნებთან შემდგომ ურთიერთობებში და აუცილებლად ეს სხვადასხვა ფორმით აისახება შედეგებზე.
Voilà, si on fait un petit résumé de cette réunion, de cette session plénière en Géorgie, je voudrais justement vous dire que la première chose la plus importante, c'est que la Géorgie est devenue un membre associé de l'Assemblée parlementaire de la francophonie. Il y avait beaucoup de délégués qui sont arrivés en Géorgie et qui ont exprimé notamment leur soutien. Vous savez, les pays européens, normalement, ils soutiennent l'intégration de la Géorgie dans l'espace européen et soutiennent également l'obtention par la Géorgie du statut des candidats. Et un autre élément aussi important, c'est que l'Assemblée parlementaire de la francophonie a réaffirmé son soutien à l'intégrité territoriale de la Géorgie. Et ça, c'est une nouvelle étape, justement pour nous, une nouvelle étape de relation. La Géorgie est devenue un membre associé de cette organisation et ça va devenir une nouvelle étape dans le renforcement de nos relations. განსაკუთრებული მადლობა ბატონ ფრანსის, ბატონ ბრუნოს, აუცილებლად ბატონ დამიანს და სეკრეტარიატს, როგორც ფრანკოფონიის მხარე, აგრეთვე ქართული მხარე, იმიტომ რომ ერთ-ერთი დიდი და მასშტაბური ღონისძიება იყო, რომელიც უპრეცედენტოდ ორგანიზებულად ჩატარდა და ყველა ერთხმად აღიარებს ამას და ამიტომ როგორც ჩამოსწანებულ სტუმრებს, ასევე ორგანიზატორებს მინდა მადლობა გადავუხადოთ. Voilà, encore une fois, je voudrais remercier Francis, je voudrais remercier Bruno, Damien, le secrétariat, côté français, côté géorgien, pour la qualité de l'organisation de cette manifestation. დიდი მადლობა კიდევ. Merci beaucoup encore une fois.